მოგესალმებით, თქვენ მოხვდით ძალიან გემრიელ არხზე და გამოიწერეთ ეს არხი, რომ სიახლეები არ გამოთქვით. მოხარული ვარ, რომ შემოიარეთ ჩვენთან და მე თქვენ შემოგთავაზებ ლავაშით მომზადებულ ხაჭაპურებს და ხორციან ღვეზელებს. ძალიან ხრაშუნა. მოვამზადოთ ხაჭაპურები ლავაშით. დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, ლავაში, სულგუნი და ცოტა იმერული ყველი. ყველი და სულგუნი გავხეხოთ. მე გამოვიყენე ლავაშის ორი შეკვრა. ლავაში შეგიძლია დავჭრათ სხვადასხვა ზომაზე და ამის მიხედვით გამოგივა სხვადასხვა ზომის ხაჭაპურები. და მოსინჯოთ აი ესე. ხაჭაპურები უნდა გადავახვიოთ სამკუთხედებად. ღვეზელისთვის მოვშუშე ხორცი ხახვთან ერთად და შევანელე სუნელებით. მე დავამატე ცოტა მოხარშული ბრინჯიც. ხორცზე მოვაყარე გახეხილი სულგუნი. შეგახსენებთ, რომ თუ ცოტა მაინც გეხმარებათ ჩვენი რეცეპტები, გამოიწეროთ არხი, ეს ჩვენ დიდ სტიმულს გვაძლევს შემდგომ მუშაობაში. დავჭერი სიგრძეზე 4-ად და მერე სათითაოდ გავყავი შუაზე. შევწვით ცოტა ზეთში. შეგიძლიათ უცხიმოთაც გააცხელოთ. მიხედვით, შეგიძლიათ დაალაგოთ ესეთი პატარები. მე ცოტა ცხიმს ვუკეთებ. ძალიან მალე იწვება და მალევე უნდა ამოტრიალება.
Ехла მე თქვენ დაგემშვიდობებით, ძალიან გამახარებთ თუ რეცეპტი მოგეწონათ და ვიდეოს დალაიქებთ. ასევე გააზიარეთ ვიდეო, რომ თქვენმა მეგობრებმაც შეძლონ ამ რეცეპტის სარგებლობა. დაგვიკომენტარეთ, ჩვენ სიამოვნებით კი პასუხებ. კეთილი სურვილები თქვენი გემრიელი ამბებია.